სამართლის კონტროლი ამათვა 98 წლიდან დაიწყეს. პროკურატურის ეს შეიძლება ქაკუცა არის, შეიძლება ფისო ჩამოდი. მოდი აქეთ, მოდი. დასანანია. დაწუნებული ვიღავენ ესე ჩერთბო დისკუსია. და კიდე კაიკატა. აი მე გეტი, არ ვიცი რა, ნერვები მეშრება, ძალიან ცუდისკენ მივექანები და ქაკუცა ჩადი. ქაკუცა ჩადი, ჩადი. ო, ეთერში ვარ, ვარ არაუშავს. ო, ჩადი, ჩადი, ქაკუცები, ჩადი, ჩადი. გადახტი, გადახტი, გადახტი. ვერა საყვარელია. გედი, არა გამოცუტა გაგვახალეს ახლა. ზა ისა, და კაცო ჩართე ეკა რა, გედევას აქვს ალაპარაკოთ, აღვეცნება არის, რაღაცა კაი ნიშარია. სხვადასხვა ეგვიპტეში აღვერთებდნენ კატებს, აღვერთებდნენ. გაგუცები, ჩადი, გაგუჩები რა. აი გარებ ეტასიკო თავი გარებ. აი მოვიდა მაგისი ძიცა, მოვიდა, წავიდა.